საღამოშვიდობისა პირდაპირ ეთერშია ქრონიკა 8 საათზე ახლა ამბებს ხატო პატას დელემო ჯავში რაღაც საღამოშვიდობისა ცესკომ საპარლამენტო არჩევნების საბოლოო ხმი გამოაქვეყნა მეათე მოწვევის პარლამენტში 9 პარტიაა წარმოდგენილი შიდა დაპირისპირება და გაზრდილი მოთხოვნები ოპოზიცია დიალოგის მესამე რაუნდისთვის ემზადება და კარს მიღმა არსებულ უთანხმოებას მალავს ვინემზადება საკანონმდებლო ორგანოში შესასრულებლად ნატო საქართველოს პოლიტიკურ და პრაქტიკულ მხარდაჭერას უცხადებს ქვეყანა ალიანსის 2030 წლის გეგმაშია რას გულისხმობს განახლებული არსებითი პაკეტი 45 გარდაცვლილი და 1000-ზე მეტი მძიმე პაციენტი ინფიცირებულთა დღიური მაჩვენებელი 4000 ისევ გაცდა 2 მილიონამდე ღირებულების 7 კილოგრამი ჰეროინი რუსეთის მოქალაქეს 8-დან 20 წლამდე ან უბადო პატიმრობა ემუქრება ოპოზიციის შიდა კონფლიქტი მესამე რაუნდის წინ ნინო არგლიანი ემზადება პირდაპირ ეთერისთვის ცესკომ საპარლამენტო არჩევნების შემაჯამებელი ოქმი გამოაქვეყნა ლევან მორჩიაშვილის ხდომის დეტალებით ნატო საქართველოს მომავალი ნათია სონღულაშვილი ბრიუსელის მინისტერიალის შედეგებს შეაჯამებს ნუცა ტრაპაიძე კი კოვიდ ვითარებას გაგვაცნობს არჩევნების შედეგი ოფიციალურად და ფორმალურად საბოლოოდ გაფორმდა ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ შემაჯამებელი ოქმი გამოაქვეყნა ხმები შემდეგნაირად განაწილდა ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო 58.22% მანდატების რაოდენობა 60 ნაციონალური მოძრაობა ძალა ერთობაში 27.18% 36 მანდატი ევროპული საქართველო 3.79% მანდატების რაოდენობა 5 პატრიოტთა ალიანსი 3.14% 4 მანდატი გიორგი ვაშაძე სტრატეგია აღმაშენებელი 3.15% 4 მანდატი გირჩი ასევე 4 მანდატი და 2.99% ლელო 3.15% მანდატების რაოდენობა 4 მოქალაქეები ალეკოელის შული 1.33% 2 მანდატი, ლეიბორისტული პარტია 1% და 1 მანდატი. 21 ნოემბერს 17 მაჟორიტარულ ოლქში საპარლამენტო არჩევნების მეორე ტური ჩატარდა. მონაწილეობა აქ 7 პარტიას უნდა მიეღო, თუმცა ოპოზიციამ ბოიკოტის გზა აირჩია და პროცესს გამოეთიშა. მოლაპარაკებათა მაგიდასთან მესამე მისვლამდე კი ოპოზიცია იმ ელჩებთან აპირებს შეხვედრას, რომლებსაც მათი ნაწილი ღიად ესხმის თავს. მართველი გუნდი ყველა პოლიტიკურ სუბიექტს მოუწოდებს დააფიქსირონ პოზიცია ნიკა მელიას მიერ ამერიკელი და ევროპელი დიპლომატების საჯარო შეურაცხყოფის გამო. თავად ნაციონალური მოძრაობის წევრმა ნათქვამის განმარტება სცადა, მაგრამ რიტორიკის არსი არ შეუცვლია. მიუღებელია ყველა, მათ შორის ფასილიტატორი ელჩიც კი თუ ის განსხვავებულად ფიქრობს ნინო არგლიანია პირდაპირ ეთერში. Levan, როგორც ჩანს, ნიკა მელიასა და სტრატეგიულ პარტნიორებს, კონკრეტულად კი ელჩებს შორის პოზიციები იმდენად არის მათი შეფასებები განსხვავებული რიგ საკითხებთან დაკავშირებით, რომ უკვე მეორე დღეა ნაციონალური მოძრაობის პოლიცაბჭოს თავმჯდომარე დიპლომატებს კელი დეგნანს და კარ ჰარცერს მწვავე დაკრიტიკებს. დღეს მელიამ განმარტებების გაკეთება ისურვა ამ თემაზე და განაცხადა, რომ ყველას გააკრიტიკებს განურჩეულად სტატუსისა, ვინც არ იზიარებს მათ შეფასებებს ქვეყანაში ერთპიროვნულ მართველობასა და გაყალბებულ არჩევნებთან დაკავშირებით. თუმცა, როგორც გაირკვა, მელია უმცირესობაში ამ პოზიციით, ვინაიდან ოპოზიციური პარტიების სხვა ლიდერები დღეს მელიას მკვეთრად გაემიჯნენ. ქართული ოცნებამ კი დღეს ნაციონალური მოძრაობა გააკრიტიკა და მას ანტიდასავლური ძალა უწოდა. საერთაშორისო პარტნიორების მწვავე კრიტიკა დღეს ნიკა მელიამ ნაწილობრივ შეარბილა და ამ შერბილებული პოზიციით თქვა, რომ მოდერატორ ელჩებს კელი დეგნანს და კარ ჰარცერს თავს არ დასხმია. ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური საბჭოს ხელმძღვანელი ამბობს, რომ ვინც მათ პოზიციას არჩევნებთან და ქვეყნის მართველობასთან დაკავშირებით არ იზიარებს, კრიტიკას ყველა დაიმსახურებს. როგორც ჩანს, მელია ელჩებზე გაბრაზებული სწორედ იმიტომ არის, რომ სტრატეგიული პარტნიორების შეფასებები მათი შეხედულებებისგან მკვეთრად განსხვავდება. ნებისმიერი ადამიანი, ვინც არ უნდა იყოს, ვინც ამბობს, რომ ქვეყანაში ოლიგარქი არ მართავს, ქვეყანაში არჩევნები, მაგალითად, არ გაყალბებული, ხო, კრიტიკას
დაიმსახურებს, უფრო კრიტიკასა და თავდასხმას შორის არის უდიდესი განსხვავება და ეჩას გადაწყვეტა. სტრატეგიული პარტნიორების გულწრფელ ხომაგობაში, როგორც ირკვევა ოპოზიციიდან, ეჭვი მხოლოდ ნიკა მელიაში აქვს. ამ პოზიციით ის ოპოზიციაში უმცირესობაშია, რადგან სხვა პარტიების ლიდერები დღეს მას მკვეთრად გაემიჯნენ. ჩვენი პოზიცია არის ის, რომ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების ელჩები თამაშობენ ძალიან დიდ როლს ჩვენ ქვეყნისათვის ზოგადად და კერძოდ ამ მოლაპარაკებებში და მე მაქვს სრულინდობა ჩვენი მოდერატორების მიმართ, ისინი არიან მოწადინებული, რომ განიმუხტოს პოლიტიკური კრიზისი ჩვენს ქვეყანაში, აქედან გამომდინარე მათი როლი არის ძალიან დიდი და განსხვავებული. ელჩების კრიტიკა არ მომწონს და არ ვეთანხმები კატეგორიულად. არ და ეს არის ქვეყნისთვის დამაზიანებელი. კატეგორიულად არ ვეთანხმები არანაირად. ასე ვთქვა, თავდასხმებს ელჩებზე, ეს ჩვენი პოლიტიკური ძალისთვის სტრატეგია აღმაშენებისთვის გამორიცხულია, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის, ამერიკის შეერთებული შტატების და ევროკავშირის მონაწილეობა რომ არა, დამერწმუნეთ, აი ამ დიალოგის შესაძლებლობაც კი არ ექნებოდა ქვეყანაში. ნიკა მელიას ხმაურიან განცხადებებს დღეს ოპოზიცია გაემიჯნა, ქართულმა ოცნებამ კი მწვავედ გააკრიტიკა. ოცნება ნაციონალურ მოძრაობას სტრატეგიულ პარტნიორებზე თავდასხმაში ადანაშაულებს და საზოგადოებას პარტნიორებს და საერთაშორისო მისიებს მიმართავს, რომ მიხეილ სააკაშვილის გუნდის ანტიდასალურ ქმედებებზე შესაბამისი რეაგირება მოახდინონ. არ წყდება შეტევები ჩვენი მთავარი მოკავშირეებისა და სტრატეგიული პარტნიორების მიმართ და ამას ახორციელებს პროდასავლურობას ამოფარებული მთავარი ანტისახელმწიფოებრივი და დესტრუქციული ძალა ქართულ პოლიტიკაში. ცხადია, ჩვენ საუბრობთ ნაციონალურ მოძრაობაზე, რომელიც მას შემდეგაც ყოველ ჯერზე მარცხდება ქართველი ხალხის მიერ. არამხოლოდ სახელმწიფო ინსტიტუტებზე მიაქვს იერიში, არამედ შეუნიღბავად ესხმის თავს ქვეყნის სტრატეგიულ მოკავშირეებსაც. ჩვენ გვახსოვს მათი კრიმინალური წარსულის მქონე ლიდერების ღია თავდასხმები საერთაშორისო დამკვირვებლებზე, ევროპულ ინსტიტუტებზე, ევროსაბჭოს სტრასბურგის სასამართლოზე. ბევრი სხვადასხვა მაგალითი არსებობს, მსგავსი ფაქტების გამოვლენის. ამ ტიპის განცხადებები ყოველჯერზე გვარწმუნებს. მიხეილ სააკაშვილი და ნაციონალური მოძრაობა თანმიმდევრულად ყალიბდება მთავარ ანტიდასავლურ ძალად საქართველოში. ჩვენ მოვისმინეთ ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური საბჭოს წევრის ძალადობასა და კრიმინალში არაერთგზის მხილებული ნიკა მელიას განცხადებები, რომელმაც ტოლობის ნიშანი დასვა ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ოკუპანტ რუსეთს შორის. და ანტიდასავლური პროპაგანდის საუკეთესო ტრადიციებში დაისხა თავს ჩვენი სტრატეგიული მოკავშირის საელჩოს და უშუალოდ ელჩს ქალბატონ დეგნანს, ოფიციალურად ქსურს ყველა პოლიტიკურ სუბიექტს, საერთაშორისო და არასამთავრობო ორგანიზაციებს, მთელ საქართველოს საზოგადოებას, გამოხატონ საკუთარი პოზიცია ნაციონალური მოძრაობის მიერ ქვეყანაში ანტიდასავლური განწყობების დათესვის უკიდურესად სახიფათო ფაქტებთან დაკავშირებით. და კიდევ ერთხელ მოუწოდოთ ყველას თავი შეიკავონ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორებზე თავდასხმებისგან. ტოლობის ნიშანი ოკუპანტსა და სტრატეგიულ პარტნიორს შორის ნიკა მელიამ ორი დღის წინ ერთ-ერთ სატელევიზიო ინტერვიუში დასვა. ამავე ინტერვიუში მელიამ თქვა, რომ არჩევნებთან დაკავშირებით ელჩებისგან მკაფიო ხმა არ ესმის. აღნიშნა ისიც, რომ მათ გულწრფელობაში ეჭვიში აქვს და თუ ელჩებს არჩევნების შედეგებზე სწორი პოზიცია არ ექნებათ, ეს მისთვის სტრატეგიული ურთიერთობების ხალათს ნიშნავს. ნაციონალური მოძრაობა ამერიკის შეერთებული შტატებისა და ევროკავშირის ელჩებს აკრიტიკებს იმის პარალელურად, რომ მათთან ერთად მოლაპარაკებების მაგიდასთან ზიან, როდის გამართება მესამე რაუნდი, ეს კვლავ უცნობია, თუმცა დღეს ოპოზიციამ 3-საათიანი დახურული კონსულტაციები გამართა. ამ კონსულტაციების შემდეგ ცნობილი გახდა, რომ ოპოზიციის ჩამონათვალი, მოთხოვნების ჩამონათვალი გაიზარდა, ნაწილი კი დაზუსტდა, თუმცა დღეს მეტი კონკრეტიკა ამასთან დაკავშირებით არ ყოფილა. ოპოზიცია მხოლოდ ის თქვა, რომ ჩამონათვალში კვლავ არის ახალი არჩევნები. დღეს ასევე ცნობილი გახდა, რომ 3-საათიანი დახურული კონსულტაციების დროს პარტიებს შორის იყო მწვავე დისკუსია. არაფერი პრინციპული ცვლილება არ არის. ხალხი ოპოზიცია არის ერთიანი, მათ შორის რჩება ბოიკოტის რეჟიმში, რაც დღეს აქ იყო, საუბრობთ სხვადასხვა ტიპის საკითხებზე. უბრალოდ პოზიციები შევაჯერეთ და ჩემი აზრით მზად ვართ იმისათვის, რომ შევხვდეთ მოდერატორებს. ამ ერთიანი პოზიციით მივართ, მათ შორის მამის ნაწილიან კი ვადამდელი არჩევნებით. როდის იქნება ვერ გეტყვით, იმიტომ რომ უნდა გქონდეს კომუნიკაცია და იმ ხალხსაც უნდა ეცაროს და დაგხვდეთ დროზე და მერე შევხვდეთ. ნაწილიო და სხვა. არ ვერ მოგიყვებით, ანუ პაკეტია სრული. ჯერ მოდერატორებს გავაცნობთ და მერე ვნახოთ. რაღაც ნაწილში გაიზარდა, რაღაც ნაწილში დაზუსტდა. ძალიან ცხარე დისკუსია ქონდა. იცით რომ რამდენიმე
რამდენიმე საათი გრძელდებოდა ეს დისკუსია, მიუხედავად იმისა, რომ განსხვავებული ხალხი ვართ, ასთა სხვადასხვაობა, საერთო პოზიცია შევაჯერეთ. ჩვენ გვაქვს შეთავაზება გაკეთებული კრიზისის დაძლევის და ხედვა გვაქვს გაგზავნილი ოცნებისთვის. ახლაც შევაჯერეთ პოზიციები და ვისაუბრეთ ულტიმატუმებით, არ ველაპარაკებით. ბოიკოტი გვაქვს მართალია და ფეხსაურცვლით ამ ბოიკოტს. ჩვენი პარტია განსაკუთრებით ფინანსურ ნაწილშიც, მაგრამ მზადვარ შევხვდეთ და ერთიანი პოზიციით დაველაპარაკოთ. ახალი ვადამდელი არჩევნები, როგორც კომპრომისი ხელახალ არჩევნების ნაცვლად, ხელახალი არჩევნების ნაცვლად, პოლიპატიმირების განთავისუფლება და მდევნის შეწყვეტა და ამ სისტემის რეფორმირება, რაც გულისხმობს CSKO-ს რეგულაციებს, კარუსელის წინამდე ჩაყრის წინამდე, რომელიც ჩვენ გაწერილი გვაქვს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხებია. მოლაპარაკებები ჯერ არ არის დასრულებული, ამიტომ დაველოდოთ მოლაპარაკებების შემდეგ რაუნდს, თუ რა გადაწყვეტილებები იქნება მიღებული და რა შეთანხმებები იქნება მიღებული. ოპოზიციურ პარტიებშიც არის ძალიან დიდი აზრთა სხვადასხვაობა, თუმცა კიდევ ერთხელ მეორებ, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ არსებობს ისეთი პოლიტიკოსები და პარტიები, რომლებიც ფიქრობენ სახელმწიფოებრიობას და შესაბამისად გადაწყვეტილებებიც იქნება მიღებული ასე. ასევე ძალიან დიდი იმედი მაქვს მოლაპარაკებების ფასილიტატორი ელჩების ჩართულობით, რომელიც ხორციელდება. ამისთვის მათ კიდევ ერთხელ მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო და ვფიქრობ, რომ საბოლოოდ გარკვეული შეთანხმებები იქნება მიღებული. ჩვენ არ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ პოლიტიკური პროცესები გაცდეს კონსტიტუციურ ჩარჩოებს და პარლამენტიდან გავიდეს გარეთ ქუჩაში. ამიტომ პირველად ჩვენ გვაქვს ახალი მოცემულობა და ახალი რეალობა. პირველად არჩევნები ჩატარდა ახალი სისტემით, ახალი კონსტიტუციის პირობებში. პირველად საქართველოს პარლამენტში არის შესული 9 პოლიტიკური პარტია. პირველად ოპოზიციას აქვს მანდატების ასეთი რაოდენობა, რომელიც არასდროს არ ქონია, 60 მანდატი. და ეს არის ის მონაპოვარი ჩვენი ქვეყნისთვის, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს გამოყენებული და გათვალისწინებული ის გეოპოლიტიკური რთული გარემო და ის უსაფრთხოების სამოწმეები, რომელიც ჩვენს გარშემოა შექმნილი. მესამე რაუნდის მოლოდინებთან დაკავშირებით მაყურებელმა ოპოზიციის გარდა მართველი გუნდის შეფასებებიც მოისმინა, როგორც უკვე აღნიშნე. როდის ჩაინიშნება მესამე რაუნდი, ეს ჯერჯერობით უცნობია, თუმცა სავარაუდოა ის, რომ მესამე რაუნდამდე ოპოზიცია დიპლომატებთან შეხვედრას გამართავს. სავარაუდოდ ეს იქნება ხვალ და ხვალ ოპოზიცია ელჩებს გააცნობს იმ წინადადებებს, რომელზეც დღეს ისინი ლელოს ოფისში შეჯერდნენ. მადლობა ნინო არღვლიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. კანონმდებლობის საქმიანობას უკვე მომდევნო კვირიდან უნდა შეუდგნენ. ამ ერთ კვირაში უნდა გადაწყდეს, მოხერხდება თუ არა დიალოგის მესამე რაუნდზე რაიმე საკითხზე შეთანხმება. მეათე მოწვევის პარლამენტში ხალხის გადაწყვეტილებით მართველ პარტიასთან ერთად კიდევ 8 პოლიტიკური სუბიექტი უნდა შევიდეს, თუმცა ოპოზიცია ჯერ კიდევ, როგორც ნახეთ, ბოიკოტის რეჟიმში რჩება. დესტრუქცია მათგან არც CSKO-ს დღევანდელ სხდომას აკლდა, რომლის შესახებ ლევან მურჩიაშვილი საუბრობს. სხდომა, სადაც საპარლამენტო არჩევნების შემაჯამებელი შედეგები ოფიციალურად დამტკიცდა, პოლიტიკური განცხადებების გარეშე არ ჩაუვლია. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში პროცედურების დაწყებამდე სიტყვის უფლებით 3 ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელმა ისარგებლა, რის შედეგად საარჩევნო ადმინისტრაციის შენობა დატოვეს. ესენი არიან ნაციონალური მოძრაობა ევროპული საქართველო და პატრიოტთა ალიანსი. მათ არჩევნების შედეგების ლეგიტიმაციის საკითხი კიდევ ერთხელ დააყენეს და განაცხადეს, რომ არჩევნები გაყალბებულია. ამის შემდეგ კომისიის 9 წევრმა საკუთარი ხელმოწერით 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების საბოლოო შედეგები დაადასტურა. კომისიის თავმჯდომარემ თამარ ჟვანიამ კი ხაზგასმით აღნიშნა, რომ პანდემიის ფონზე და არსებული გამოწვევების გათვალისწინებით 2020 წლის არჩევნები ყველაზე რთული და საპასუხისმგებლო იყო, თუმცა მისივე განმარტებით არჩევნები წარმატებით შედგა. ეს იყო ყველაზე რთული არჩევნები, რაც ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში საარჩევნო ადმინისტრაციას დაუორგანიზებია და ჩაუტარებია. და ეს იყო განპირობებული იმ ძალიან სერიოზული გამოწვევებით პირველ რიგში, რომელიც უკავშირდება პანდემიას. საოცარი ძალისხმევა გასწიეს ცენტრალური საარჩევნო კომისიის თანამშრომლებმა, რომლებიც ნაწილი აქ არიან წარმოდგენილი. სადღეღამისო მუშაობაში მათ უწევდათ ძალიან რთულ პირობებში, პანდემიის პირობებში, ძალიან რთული ამოცანების შესრულება. ასევე ძალიან რთულ პირობებში მუშაობდნენ საოლქო საარჩევნო კომისიებში. ეს იყო 10-მაგად მეტი პროცედურა და დატვირთვა. ეს ოქმები შედგენილია ერთობლივად ყველას მიერ, ვინც საარჩევნო უბანში ამ პროცესში მონაწილეობდა და ამაზე 8000-მდე ოქმიდან მხოლოდ 4 შემაჯამებელ ოქმშია განსხვავებული აზრი. მე ამას ხაზს უსვამ, იმიტომ რომ მხოლოდ პოლიტიკური
სენტენციებიდან გამომდინარე გახდა შემდეგ, ასე ვთქვათ, რაღაცა კითხვის ნიშნები. მე მინდა მადლობა გადაუხადო თითოეულ ადმინისტრატორს, რომლებმაც შეძლეს, რომ პოლიტიკური წნეხის და პოლიტიკური ზეწოლის პირობებში ისინი დარჩნენ ბოლომდე ინსტიტუციურად ძლიერი ადმინისტრაცია. საარჩევნო ადმინისტრაციამ ურთულესი გამოწვევის პანდემიის პირობებში შეძლო არჩევნების ორგანიზება ამომრჩევლების ჯანმრთელობისთვის უსაფრთხო გარემოში. საარჩევნო ადმინისტრაციამ სხვადასხვა ასპექტებით გამოწვეულ დაძაბულ გარემოში ადმინისტრაციაზე ზეწოლის და ზემოქმედების მიღებული ფორმების მიუხედავად იმ პირობებში, როდესაც მასობრივად ვრცელდებოდა სხვადასხვა ტიპის დეზინფორმაცია დამოუკიდებელი ინსტიტუციის დისკრედიტაციის მიზნით, რაც მთლიანობაში წარმოადგენდა საარჩევნო ადმინისტრაციის დამაზიანებელი კამპანიის ნაწილს, კანონის სრული დაცვით განახორციელა ყველა ის საჭირო პროცედურა, რაც არჩევნების მთლიანი პროცესის წარმართვისთვის იყო აუცილებელი. ცესკოში შემაჯამებელის ხდომა აქციის ფონზე მიმდინარეობდა საარჩევნო ადმინისტრაციის შენობასთან ოპოზიციური პარტიის ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლები იყვნენ შეკრებილი, რომლებიც ამბობდნენ, რომ არჩევნები გაყალბებულია და ამაში თამარ ჟვანიას ადანაშაულებდნენ. პარალელურად გრძელდება ოპოზიციური პარტიების ბოიკოტის რეჟიმის, რომლებიც საკანონმდებლო ორგანოს საქმიანობაში ჩართვას არ აპირებენ, აცხადებენ, რომ არჩევნების შედეგები გაყალბებულია და ცესკოს საქმიანობას აკრიტიკებენ. დღეს ჩვენ დავინტერესდით და ბუნებრივი ამ პოლიტიკურ პარტიებსაც ვკითხეთ, კონკრეტულად რა შედეგებს ელოდებოდნენ და რა სხვაობაა მათ პროგნოზსა და არჩევნების შედეგებს შორის. თუმცა ამ შეკითხვაზე პასუხისგაცემა და კონკრეტული რიცხვების დასახელება ოპოზიციონერ ლიდერებს უჭირთ. მონაცემებზე შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ჯამში ჩვენ საუბრობთ სადღაც 10%-ის ფარგლებში ხმების მანიპულაციაზე. მხოლოდ ევროპულ საქართველოს? არა, ჯამში ქართულმა ოცნება. აქედან ვის რამდენი შეხვდებოდა, ამას ვერც კი ვარაუდებ. ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ რამდენი ხმის გაკონტროლება და манипуляция მოხდა, გაყალბება, რასაც ქვია. ეს რო არ ყოფილიყო, როგორ დაждებოდა ხმები, ამას ვერცი ვარაუდებ და არასერიოზულიც კი არ არის. ბურნიშნერის ხელოდებოდით, მას შემდეგ რაც გავაკეთეთ ანალიზი ყველა იმ პროცესისა, რაც 31 ოქტომბერს მოხდა ძალიან დეტალურ დონეზე, მინიმუმ ორი ამდენი ავიღეთ ამარჩევნებზე, დანარჩენი არის გაყალბებული. ორი ამდენი არ არის ორნიშნა. ორემდენი არ არის ორნიშნა, ეს ბოლოდინი შეიძლება განსხვავებული იყო, ვიდრე შედეგი, მაგრამ შედეგი დარწმუნებული ვარ, რომ ორი ამდენი ობიექტურად რიცხვებით ყველა ვარიანტში ავიღეთ. 25%-ს ელოდებოდით რეალურად? რაღაც მომენტი შეიძლება ყოფილიყო, რომ სადაც ამ რიცხვსაც ველოდებოდით კი. და რა არის მიზეზი, რომ მერე ჩამოვიდა, როგორც თქვენ ვიამბობთ, ორნიშნა? არჩევნებია. მიზეზი არის გაყალბებული არჩევნები. შემაჯამებელი ოქმის მიხედვით კანონმდებლობით გათვალისწინებული ბარიერი 9 პოლიტიკურმა სუბიექტმა გადალახა. ცესკოს მიერ საპარლამენტო არჩევნების საბოლოო შედეგების შეჯამების შემდეგ კი პრეზიდენტი მეათე მოწვევის პარლამენტის პირველ სხდომას დანიშნავს. ახლა დარჩეული პარლამენტის პირველი სხდომა პარლამენტის არჩევნების შედეგების ოფიციალურად გამოცხადებიდან არაუგვიანეს მეათე დღისა უნდა ჩატარდეს. არსებული ინფორმაციით სახელისუფლებო პარტიაში პარლამენტის პირველი სხდომის გამართვის სავარაუდო თარიღად 11 დეკემბერი განიხილება. გმადლობ, ეს ლევან მურჩიაშვილი იყო. საქართველოს ნატოს დღის წესრიგში კიდევ უფრო მკაფიო და მყარ პოზიციას იკავებს. თანამშრომლობა გაფართოვდება და გაძლიერდება ალიანსმა, ეს მოწოდება მომდენო 10 წლის სამოქმედო გეგმაში ჩაწერა. ამას გარდა 2020 წლის მინისტერიალი ჩვენი ქვეყნისთვის განახლებული არსებითი პაკეტითაც არის მნიშვნელოვანი. მიღებულია კონკრეტული გადაწყვეტილებები და არსებობს გენერალური მდივნის გზავნილი ნატო საქართველოს პოლიტიკურ და პრაქტიკულ მხარდაჭერას უცხადებს, ეს იენს სტოლტენბერგმა ქრონიკას უთხრა. როგორ შეფასდა ბრიუსელიდან მიღებული შედეგი საერთაშორისო პარტნიორებისგან და აქ საქართველოში? ანთია სონგულაშვილი გვეტყვის. საქართველოში თანხმდებიან, რომ ნატოს საგარეო საქმეთა მინისტერიალზე ჩვენი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი გზავნილები გახმოვან და აქცენტი კეთდება ნატოს ღია კარის პოლიტიკის გაგრძელებაზე და ხელისუფლების წარმომადგენლების განცხადებით ნატოში მიღებული გადაწყვეტილებებით კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ საქართველოს ევროატლანტიკურ სივრცეში გაწევრიანებას მყარი მხარდაჭერა აქვს. დღევანდელ მთავრობის სხდომაზე პრემიერ-მინისტრმა დავით ზალკალიანს მინისტერიალში წარმატებული მონაწილეობაც მიულოცა. მე მინდა მადლობა გადაუხადოთ თითოეული ჩვენი მეგობარი ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრებს, რომელმაც მხარი დაუჭირეს როგორც საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, ასევე საქართველოს ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსში ინტეგრაციის
პროცესის შემდგომ გაღრმავებას და რა თქმა უნდა მან პრაქტიკული ნაბიჯებით და პრაქტიკული გეგმებით მხარი დაუჭირეს საქართველოს თავდაცვისუნარიანობის გაძლიერებას. ეს ჩვენთვის მოგეხსენებათ, რომ ის უკიდურესად მნიშვნელოვანი, რამე თუ კიდე ერთი დასტურია იმის, რომ საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაცია არის აღქმული სწორად ჩვენი პარტნიორი და მეგობარი ქვეყნებისთვის და მასთან აქვს სრული მხარდაჭერა. მინისტერიალმა ერთხმად დაამტკიცა ნატო საქართველოს არსებითი გაძლიერებული პაკეტი და ასევე მინისტერიალზე მოწონებული იქნა ნატოს 2030 სტრატეგია. ჩვენ მოვისმინეთ ნატოს გენერალური მდივნის იან სტოლტენბერგის მაღალი შეფასებები ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის დამტკიცებასთან დაკავშირებით. ეს წარმოადგენს კიდევ ერთ მნიშვნელოვან ნაბიჯს იმ მიზნის მისაღწევად, რასაც ჰქვია საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაცია. ალიანსის მინისტერიალზე ხაზი გაესვა ნატოს ღია კარის პოლიტიკას, ბუქარესტის სამიტის გადაწყვეტილებას, საქართველოს შტამბეჭდავ პროგრესს ევროატლანტიკური ინტეგრაციის პროცესში, ჩვენი ქვეყნის უმნიშვნელოვანეს კონტრიბუციას ევროატლანტიკური სივრცის უსაფრთხოებაში და ალიანსის მოკავშირეებმა ერთხმად დაადასტურეს ჩვენი ქვეყნის ინტეგრაციის პროცესში მტკიცე მხარდაჭერა, რაც გამოიხატება განახლებული და გაძლიერებული არსებითი პაკეტის მინიჭებით. განახლებული პაკეტი საქართველოს თავდაცვისა და უსაფრთხოების სექტორის აღმშენებლობას, მდგრადობის გაძლიერებას, ნატოსთან ურთიერთავსებადობის გაღრმავებას და საქართველოს ალიანსში გაწევრიანების მზადების პროცესს შეუწყობს ხელს. ნატოს საგარეო საქმეთა მინისტერიალზე ქვეყნისთვის ორი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღეს. ერთი ეს არის განახლებული პაკეტი და მეორე 2030 სტრატეგია, სადაც საქართველოზე მნიშვნელოვანი აქცენტები არის გაკეთებული. მნიშვნელოვანი გზავნილები დაიწერა სოციალურ ქსელ ტვიტერშიც. ნატოს საქართველოს არსებითი განახლებული პაკეტი დამტკიცებულია. ნატოს წევრი ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტერიალი კონკრეტული შედეგით დასრულდა. დოკუმენტი მნიშვნელოვან ელემენტებს შეიცავს თავდაცვის უნარიანობის შემდგომი გაძლიერებისთვის. მათ შორის საუბარია წვრთნისა და შეფასების ერთობლივ ცენტრზე, უსაფრთხო კომუნიკაციის, სამხედრო სამედიცინო შესაძლებლობების განვითარებაზე, თავდაცვის სკოლის ნატოს სტანდარტებთან დაახლოებასა და შესაბამისი სტატუსის მიღებაზე. განისაზღვრა ახალი ფორმატები საქართველოს საზღვრო სანაპირო დაცვასა და ნატოს საზღვაო სარდლობას შორის თანამშრომლობის გაღრმავების კუთხით, რაც პერსონალის წვრთნას, ერთობლივ ვარჯიშებს და ალიანსის ხომალდების ხშირ საპორტო ვიზიტებს მოიცავს. ნატოს მინისტერიალმა 2030 სტრატეგიაც დაამტკიცა, სადაც საქართველოს შესახებაც არის საუბარი. დოკუმენტში ნათქვამია, რომ ნატომ უნდა გააფართოვოს და გააძლიეროს პარტნიორობა უკრაინასა და საქართველოსთან. წერია, რომ რუსეთის მთავრობა ცდილობს დაბლოკოს იმ ქვეყნების გზა, რომელთაც ნატოსკენ სვლასურთ. ნატო უნდა ისწრაფოდეს, გააფართოვოს და გააძლიეროს პარტნიორობა უკრაინასა და საქართველოსთან, როგორც მოწყვლად დემოკრატიებთან, რომლებიც თავის მხრივ ისწრაფიან წევრობისკენ და არიან რუსეთის მხრიდან მუდმივი გარე და შიდა წნეხის ქვეშ. სხდომის დასრულების შემდეგ განცხადება ნატოს გენერალურმა მდივანმა გააკეთა და საქართველოს მხარდამჭერი გზავნილები კიდევ ერთხელ გახმოვანდა. სტოლტენბერგის განცხადებით ნატო საქართველოს მხარდაჭერას აძლიერებს. ჩვენ საქართველოს პოლიტიკურ და პრაქტიკულ მხარდაჭერას უცხადებთ. ამას ვაკეთებთ ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის გაძლიერებით. ჩვენ გვაქვს საქართველოში ერთობლივი ცენტრი, მე ბევრჯერ ვიყავი საქართველოში და ჩემი თვალით ვნახე, თუ როგორ თანამშრომლობენ და მუშაობენ ერთად ნატოს წევრი ქვეყნების წარმომადგენლები, ქართველი სამხედროები და ოფიცრები. წლის დასაწყისში ჩვენ გავაძლიერეთ საქართველოს მხარდაჭერა და პარტნიორობა ისეთ საკითხებში, როგორც არის საჰაერო მონაცემების გაცვლა. ერთად მუშაობთ კიბერ უსაფრთხოებასთან განსამკლავებლად და გვაქვს ერთობლივი წურთნები შავი ზღვის რეგიონში. ალიანსის წევრებმა დღეს დაადასტურეს, რომ ეძებენ გზებს საქართველოსთან პრაქტიკულ დონეზე მხარდაჭერის გასაძლიერებლად. ნატო 2030-ის ერთ-ერთი მიზანია პარტნიორების გაძლიერება ისეთ ქვეყნებთან, როგორც არის საქართველო. ეს არის დღევანდელი შეხვედრის მთავარი გზავნილი. განცხადება გამოაქვეყნა ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა. შეჯამებულია საუბრის თემები, მათ შორის იყო საქართველო და უკრაინა. სახელმწიფო მდივანმა ნატოს ამერიკის მხრიდან კიდევ ერთხელ აღუთქვა ძალისხმევა უსაფრთხოებისა და კეთილდღეობის უზრუნველყოფაში. მოკავშირე ლიდერებმა გულახდილად ისაუბრეს უკრაინისა და საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრებთან შავი ზღვის უსაფრთხოებაზე. სხვა დისკუსიები შეეხო რუსეთს, იარაღის კონტროლსა და რეგიონულ უსაფრთხოებას, ნატო 2030-ს, საზიარო კავშირებისა და ღირებულებების გაძლიერებას ნატოსა და მის აზია-წყნარი ოკეანის პარტნიორებს შორის. ნატოს საგარეო საქმეთა მინისტერიალის მონაწილეებმა გამართული სხდომის შესახებ სოციალურ ქსელში დაწერეს. საქართველოსა და უკრაინის მიმართ მხარდაჭერა კიდევ ერთხელ არის დადასტურებული.
ნატო საქართველოს არსებითმა პაკეტმა 2014 წლიდან გაუმჯობესა საქართველოს ფუნქციური თავისებადობა ნატოსთან. ნატოს საგარეო საქმეთა მინისტრებმა ახლახანს დაადასტურეს მისი განახლება. Შავი ზღვის რეგიონში უსაფრთხოების გარემოს გაუარესების პირისპირ საფრანგეთი განაგრძობს თავისი პასუხისმგებლობის შესრულებას და საქართველოსა და უკრაინასთან ნატოს თანამშრომლობის გაძლიერების ხელშეწყობას. ესტონეთი მტკიცე მხარდამჭერია ნატოს ღია კარის პოლიტიკისა და განაგრძობს პრაქტიკულ თანამშრომლობას ჩვენს ღირსეულ პარტნიორებთან ნატოს ფარგლებში და ორმხრივად. საქართველოსა და უკრაინასთან ჩვენი პრაქტიკული და პოლიტიკური თანამშრომლობა გვეხმარება უზრუნველყოთ შავი ზღვის მთელი რეგიონის უსაფრთხოება. საქართველო და უკრაინა ნატოს ახლო პარტნიორები არიან, რომლებსაც აქტიური წვლილი შეაქვთ ჩვენს უსაფრთხოებაში. ჩვენ შეშფოთებულები ვართ შავი ზღვის რეგიონში რუსეთის ქმედებებით. სლოვაკეთი მზადაა ჩვენი თანამშრომლობის გაღრმავებაში დახმარების აღმოსაჩენად. რამდენადაც რუსეთი განაგრძობს თავის აგრესიულ პოლიტიკას, მნიშვნელოვანია უკრაინასა და საქართველოსთან თანამშრომლობის გაძლიერება და ნატოს კარის ღია შენარჩუნება. ნატოს მინისტერიალში მონაწილეობა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა მიიღო. დავით ზალკალიანი ვარშავაში იმყოფებოდა და ის სამშობლოში წარმატებული შედეგით დაბრუნდა. საგარეო საქმეთა მინისტერიალში ჩართული იყო უკრაინაც. გახარებული ვარ, რომ დღეს ნატოს საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრაში მივიღე მონაწილეობა ჩემს ქართულ კოლეგასთან ერთად. ფოკუსირებული დისკუსია იყო შავი ზღვის უსაფრთხოებასა და სხვა საკითხებზე. მივესალმები ნატოს მზადყოფნას განამტკიცოს თანამშრომლობა შავი ზღვაზე, მათ შორის უკრაინასა და საქართველოსთან. ბოლო ორი წლის განმავლობაში საქართველო არის მიწვეული ნატოს საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრაში მონაწილეობის მისაღებად. ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ საქართველოს ნატოს პოლიტიკურ თვისწესრიგში უაღრესად მნიშვნელოვანი ადგილი უკავია. თითქმის ყველა საგარეო საქმეთა მინისტრმა ერთხმად აღიარა ის მნიშვნელოვანი პროგრესი, რომელიც ქვეყანას აქვს ნატოში ინტეგრაციის გზაზე, და ნატოში ინტეგრაციის გზა მოიცავს როგორც თავდაცვის სფეროში განხორციელებულ წარმატებით რეფორმებს, ისე პოლიტიკურ, ეკონომიკურ, დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერების კუთხით არსებულ რეფორმებს, და ეს იყო კიდევ ერთი აღიარება იმ პროგრესისა, რომელიც ჩვენს ქვეყანას აქვს ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე. შემდგომი მოლოდინი ნატოს სამიტია, რომელიც სავარაუდოდ მომავალი წლის გაზაფხულზე ჩატარდება და მასში მონაწილეობას ამერიკის ახალი პრეზიდენტი ჯო ბაიდენი მიიღებს. 4260 ინფიცირებული და 45 გარდაცვლილი. ასეთია ქვეყანაში ბოლო 24 საათის COVID სტატისტიკა. ამ ეტაპზე საქართველოში 1000-ზე მეტი მძიმე პაციენტია, 390 ჩვენი თანამოქალაქე კი მართვით სუნთქვაზეა. შეეხება გამოჯანმრთელებულთა რიცხვს. კორონავირუსი დღის მონაცემებით 2947 ადამიანმა დაამარცხა. კარანტინის რეჟიმში თითქმის 2000 მოქალაქეა. სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ კი 6000-ზე მეტი. ასევე COVID სასტუმროში 4000-მდე ადამიანი იმყოფება. თებერვლის ბოლოდან დღემდე ჯამში COVID-19-ის 147.616 შემთხვევაა დადასტურებული. 10 თვის განმავლობაში ვირუსისაგან გამოწვეული გართულებებით 1387 პაციენტი გარდაიცვალა. კორონავირუსით ინფიცირებული 24 წლის გოგონას გარდაცვალების მიზეზს ჯანდაცვის სამინისტროს რეგულირების სააგენტო სწავლობს. პარალელურად ქვეყანა მასშტაბურ ყოველდღიურ ტესტირებაზე გადადის. PCR და ანტიგენზე დამყარებული ტესტების რაოდენობა 20000-მდე უნდა ავიდეს. იზრდება ჯანდაცვის სფეროს დაფინანსებაც. ვაქცინაციის გეგმის მომზადებაზე კი სპეციალური სამუშაო ჯგუფი იზრუნებს. ნუსა ტრაპაიძე გვეტყვის უფრო მეტს. 24 წლის გარდაცვლილი გოგონას საქმეს ახლა დეტალურად სწავლობს ჯანდაცვის სამინისტროს რეგულირების სააგენტო. ოჯახი ექიმების უყურადღებობაზე მიუთითებს. მედიკოსები კი ამბობენ, რომ შაქრიანი დიაბეტის მქონე და COVID ინფიცირებული გოგონა კლინიკაში უკვე ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობით შეიყვანეს. მესამე დღეა რეგულირების სააგენტო კიდევ ერთი გარდაცვლილი 19 წლის თეკლა თორდია საკითხსაც იკვლევს, რომელსაც ასევე ჰქონდა შაქრიანი დიაბეტი და რომლის კლინიკაში მოთავსებაც ადგილების არარსებობის გამო დაგვიანდა. ასეთი მისი ოჯახის წევრების ვერსია. იყო თუ არა დაგვიანებული რეაგირება სამედიცინო სექტორისა და მედიკოსების მხრიდან, ეს კითხვა არის, რომელზე პასუხსაც საზოგადოება ჯანდაცვის უწყების განელოდება. ჯერჯერობით უცნობია, შეისწავლის თუ არა დღეს ცოტა ხნის წინ გარდაცვლილი 31 წლის გოგონას საკითხს სამინისტროს. ის სამინისტრო ის აჭარაში კლინიკა მედინაში მკურნალობდა, მას ცოტა ხნის წინ საკეისრო კვეთა გაუკეთეს. მედიკოსების უყურადღებობა თუ დაგვიანებული მკურნალობა, ახლა ჯანდაცვის უწყებამ უნდა დაადგინოს, რა გახდა 24 წლის გოგონას გარდაცვალების მიზეზი. დაღუპულის ოჯახის წევრები ხელს მედიკოსებისკენ იშვერენ, მათ არ სჯერათ, რომ პაციენტს შაქრიანი დიაბეტი ჰქონდა. სუნთქვა უჭირდა და იმიტომ გადავიყვანე, თვითონ უკვე ვეღარ ვიგუდებიო რა, რაღაცა ყელში მგუდავსო და
ათი დღე იწვა დაახლოებით 10 დღემდე. ბოლო დღეს ველაპარაკე, მანამდე დაიღუპებოდა და კარგად იყო. მაინტერესებს პროსტა რა გააკეთეს ექიმებმა და ვერ გადაარჩინეს. აი რა გააკეთეს იმის რომ გადაერჩინათ, ანუ არაფერი არ გაუკეთებიათ. განსხვავებული ვერსია აქვს მცხეთის სამედიცინო ცენტრში, სადაც 24 წლის გოგონა 10 დღის განმავლობაში მკურნალობდა. კლინიკური დირექტორის ინფორმაციით, COVID ინფიცირებული ცენტრში უკვე ორმაგი პნევმონიითა და ჰაერის მწვავე უკმარისობით შეიყვანეს. კვლევისას მას შაქრიანი დიაბეტი დაუდგინდა. დაღუპული პაციენტის სამედიცინო პროცესს დეტალურად სწავლობს რეგულირების სააგენტო. ამ გოგონასთან დაფიქსირდა გლიკემიის მაღალი მაჩვენებლები. თვითონ მას არ ჰქონდა გამოკვლეული, როდესაც ჩვენ ჩავეკითხეთ, მაგრამ არ ჰქონდა გამოკვლეული, მსგავსი დაავადება ჰქონდა თუ არა. თუმცა ჩვენთან გლუკოზის ბოლო დღეს, როდესაც ის დამძიმდა და გაუარეს და მისი მდგომარეობა წინა დღესაც შედარებით მაღალი იყო მაჩვენებლები. ძალიან საწუხარო შემთხვევაა პირველ რიგში და რა თქმა უნდა თითოეული გარდაცვალება ჩვენთვის ძალიან მტკივნეულია და პირველ რიგში მინდა თანაცნობა გამოხატო ოჯახის მიმართ. სამინისტრო ყველა ამ შემთხვევას საფუძვლიანად შეისწავლის და მე დღეს უბრალოდ არ მაქვს საფუძვლები რომელიმე მხარეს ვისაუბრო გარკვეულ გადაცდომაზე. კორონავირუსთან ბრძოლა და პრევენცია მოქალაქეთა მიზნობრივ, სოციალურ და ბიზნეს დახმარებასთან ერთად ქვეყნის მთავარ ფინანსურ დოკუმენტში ერთ-ერთი მთავარი მიმართულება. მომავალი წლის ბიუჯეტში ჯანდაცვის მხარდაჭერა ციფრებში 450 მილიონი ლარით უნდა განისაზღვროს, რაც ძირითადად კოვიდის მკურნალობას, ტესტირებასა და ვაქცინაციას მოხმარდება. მთავრობის მეთაურმა დღეს თქვა, რომ მომავალი ორი თვე შეზღუდვებისა და ინტენსიური ტესტირების ფონზე ვირუსული ინფექციის გავრცელების შენელების პერიოდი უნდა იყოს. ამ ნაბიჯს აქვს კონკრეტული მიზანი და მიზანი გახლავთ ის, რომ შეზღუდვების ორთვიანი გეგმა იყოს მაქსიმალურად ეფექტური, რომ ჩვენ მაქსიმალურად სწრაფად ინფიცირების შემთხვევები გამოვავლინოთ, მოახდინოთ მათი იზოლაცია ან მკურნალობა იმისთვის, რომ ორი თვის შემდეგ თებერვლის დასაწყისში ჩვენ გქონდეს შესაძლებლობა სრულფასოვანი ცხოვრებით გავაგრძელოთ ცხოვრება. ტესტირების პროცესში 300-მდე კლინიკაა ჩართული. დღეიდან კიდევ უფრო აქტიურად დაიწყო ანტიგენზე დამყარებული სწრაფი ტესტების გამოყენება. სპეციალისტები ამბობენ, რომ სწორად გამოყენების შემთხვევაში ის ისეთივე ეფექტურია, როგორც PCR ტესტი. ტემპერატურის მომატება, სუნთქვის გაძნელება, ყველა, სუვდო, ყელის ტკივილი, ან კიდე სხვა იშვიათი სიმპტომები, როგორიც გახლავთ ყნოსვის, გემოვნების დაკარგვა და ასე და ასე შემდეგ, დაუყოვნებლივ მიმართონ თავიანთ პოლიკლინიკებს და ან სამედიცინო სხვა სტაციონარულ დაწესებულებებს. აუცილებელი აღარ იქნება ოჯახის ექიმის მიერ გადამისამართება. ეს ტესტირება არანაკლებ ეფექტურია და თითქმის უტოლდება თავისი ვალიდურობით და ეფექტურობით PCR ტესტებს. როგორ უნდა იყოს გაკეთებული სწორად ჩერჩეულ დროს, ანუ თქვა სიმპტომების გამოვლენიდან პირველ მეორე დღეს არ არის სასურველი რომ გაკეთდეს, მეექვსე მეშვიდე დღეს უნდა გაკეთდეს, რომ პასუხი იყოს ვალიდური და მგრძნობელობა თითქმის 97-დან 99%-ამდე. ინფიცირებულების სწრაფი გამოვლენა ნიშნავს მათ სწრაფ იზოლირებას, შესაბამისად გავრცელების რისკის შემცირებას. სპეციალისტები ვარაუდობენ, რომ ორი თვის შემდეგ ქვეყანაში ინფიცირებულების დღიური მაჩვენებელი ჯერ დასტაბილურდება, შემდეგ კი კლებას დაიწყებს. საქართველოს მთავრობა სარესტორნო ბიზნესის სესხის და ლიზინგის სუბსიდირებას იწყებს. ეკონომიკის მინისტრის ინფორმაციით განაცხადების მიღება ხვალ 4 დეკემბერს დაიწყება. ნათია თურნავამ აღნიშნა, რომ სესხის პროცენტი პრაქტიკულად სრულად 6 თვის განმავლობაში აწარმოეს საქართველოში პროგრამის ფარგლებში დაიფარება. ეკონომიკის ინდუსტრიაში ვიწყებთ ახალ პროგრამას, ეს არის სესხის და ლიზინგის პროცენტის სუბსიდირება. განაცხადების მიღება დაიწყება უკვე პრაქტიკულად ხვალ, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რომ სარესტორნო ინდუსტრია პანდემიიდან გამომდინარე პირველ რიგში არის საკმაოდ ძიმე მდგომარეობაში და ჩვენ მაქსიმალურად სწრაფად გვინდა, რომ შეუმსუბუქოთ მათ საბანკო სესხების ტვირთი. 400 მილიონი ლარის სასესხო პორტფელი არის, რომლის მომსახურებაში ჩვენ გვერდში უდგავართ ახლა და ვეხმარებით რესტორნებს. დაახლოებით ვარაუდობთ, რომ 6 თვის განმავლობაში 30 მილიონი ლარის ბიუჯეტი იქნება ამისთვის საჭირო. პროგრამა აწარმოეს საქართველოში, ეხება ივენტ კომპანიებს, გარკვეულია სწორედ ინვენტარი მათ აქვთ ლიზინგით შეძენილი და აქაც ჩვენ პროცენტისგან პრაქტიკულად გავანთავისუფლებთ და დაუსუბსიდირებთ. ასევე ამავე პროგრამაში სესხის და ლიზინგის პროცენტის სუბსიდირება შემოყავს კინოთეატრები. ეს თავრობის მიერ მიღებული გადაწყვეტილება, რომელიც უპრეცედენტო არის და ნამდვილად ათასობით ადამიანისთვის ძალიან დიდი შეღავათი არის. ჩვენი ასოციაცია
ასოციაცია ეკონომიკის სამინისტროსთან ერთად უკვე მრავალი კვირები არის ამ თემაზე მუშაობთ და მივედით იმ ლოგიკურ გადაწყვეტილებას სანამ ეს უნდა მიუსულიყავით ეს სუბსიდირება რომელიც სახელმწიფოს მიერ იქნება ათასობით ადამიანისთვის არის ამოსუნთქვა არა მარტო ამ რეალურ სიტუაციაში არამედ ცოტა გრძელვადიან პერსპექტივაში ასევე არის აღსანიშნავი რომ ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობა მომოლკვირაში არის ჩანიშნული შეხვედრა ეკონომიკის სამინისტროსთან ასევე ბიზნეს ომბუდსმანთან სხვა საჭირო როტო საკითხებზე რომელიც ასევე ამ სფეროში ბევრი არის და იმედი არის რომ ამ გადაწყვეტილებასთან ერთად სხვა მრავალი გადაწყვეტილება დაგვეხმარება დაგვეწევა რომელიც გარკვეულ შესაძლებლობას მისცემს შემსუბუქდეს ამ ადამიანებისთვის ზამთარში შესაძლოა დიდ ძალი მსხვერპლი მოხვდეს და კორონავირუს 450,000-მდე ადამიანი შეეწირო ასეთია შეერთებული შტატების დაავადებათა კონტროლისა და პრევენციის ცენტრის დირექტორის შეფასება რომელიც გამოცემა ფორბსმა გამოაქვეყნა Robert Redfield's განცხადებით, COVID-19-ის რისკმა ქვეყნის მასშტაბით უკვე მიაღწია ისტორიულ მაქსიმუმს და ზამთარში ვითარების კიდევ უფრო გამწვავება ამოსაუბნელი. შეერთებულ შტატებში ინფიცირებულთა ჯამური რაოდენობა უკვე 14,300,000 აღემატება. ინფიცირების ყოველდღიური მაჩვენებლით კი ათეულში მეოთხე ადგილზე მყოფი რუსეთი ლიდერობს. რუსეთის ფედერაციის მასშტაბით გასული დღეღამის განმავლობაში ინფიცირების 28,000-ზე მეტი შემთხვევა დადასტურდა. მსოფლიოში COVID-ინფიცირებულთა საერთო რაოდენობა უკვე 65 მილიონს მიაღწია, რომელთაგან 1,500,000-ზე მეტი გარდაიცვალა. გამოჯამრთელებულია 55,092,000-ზე მეტი COVID პაციენტი. ფარმაცევტული კომპანია Pfizer-ის ქარხანა ვაქცინის მასობრივი მიწოდებისათვის ემზადება. პირველი, სადაც კომპანიის მიერ შექმნილმა COVID ვაქცინამ ავტორიზაცია გაიარა გაერთიანებული სამეფოა. ბრიტანული მარეგულირებელი სააგენტო Pfizer-ის პროდუქციას წარდგენდან 23 დღეში დადებითად შეხვდა და დაამტკიცა. ამერიკის მთავარი ინფექციონისტი ენტონი ფაუჩი მიიჩნევს, რომ ქვეყანა მიჩქარა, თუმცა გაერთიანებული სამეფო ვაქცინაციას უკვე მომავალ კვირას დაიწყებს. ვაქცინა მცდებზე 95%-იანი ეფექტიანობა აჩვენა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ თბილისის ზღვის ჰოსპიტლის დაყაჩაღების საქმე გახსნა დაკავებულია ორი მამაკაცი ისინი წარსულში სხვადასხვა დანაშაულისთვის არიან ნასამართლები. გამოძების ინფორმაციით ბრალდებულები 1 დეკემბერს ჰოსპიტალს თავს დაესხნენ დარაჯის მიმართულებით რამდენჯერმე გაისროლეს და სალაროდან 3500 ლარი წაიღეს. დანაშაული 6-დან 9 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. ორი შეიარაღებული პირი თბილისის ზღვის ჰოსპიტალში გამთენიისა შეიჭრა. ძარცველებმა რამდენიმე გასროლის შემდეგ ფული მოითხოვეს. მათ წინააღმდეგობა დაცვის სამსახურის თანამშრომელმა გაუწია, თუმცა თანხის წაღება მაინც შეძლეს. შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა. დავიგონე ხმაური შუშის ჩამტრევა და სავარაუდოდ გასროლის რაც მომაღალი ხმა გამოვიხედე კარებიდან და უკვე დავინახე ორი ადამიანი ფიზიკურ კონფლიქტში იყო დაცვასთან, ანუ ერთ ხელი ჰქონდა შემოყოფილი ისრო და იარაღი და დაცვა აკავებდა, მეორემ უკვე დიდი ცეცხლსასროლი იარაღი ჩაამტრია შუშა და უკვე სცადე შემოსვლა, დაცვა მცხადია უკვე აღარ გაუწია წინააღმდეგობა, იმიტომ რომ შეუიარაღებელი იყო და დაახლოებით 2-3 წუთის მანძილზე უკვე შემოვიდნენ, აიღეს ფული და დატოვეს ტერიტორია. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ძარცველები ცხელ კვალზე დააკავა. გამოძიების ცნობით ვასილ ნინიაშვილი და იმედა წიკლაური ძარცვის მოტივით კლინიკაში პისტოლეტითა და სანადირო თოფით შეიჭრნენ. დანაშაული 6-დან 9 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გამოძიები დადგენილი იქნა, რომ თავდასხმელები აღნიშნული ყაჩაღური თავდასხმამდე რამოდენიმე დღით ადრე წინასწარ სწავლობდნენ ჰოსპიტალამდე მისასვლელ ისეთ გზას, რომ მათი გადაადგილება შეუმჩნეველი ყოფილიყო. შემდეგ განახორციელეს ყაჩაღური თავდასხმა და მიიმალნენ შემთხვევის ადგილიდან. დანაშაულის შესახებ შეტყობინების მიღებიდან 24 საათიან უწყვეტ რეჟიმში თბილისის პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა განახორციელეს არაერთი ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო მოქმედება, რის შედეგადაც დანაშაულის ჩადენიდან უმოკლეს დროში დააკავეს ორი პირი. ორივე პირი წარსულში სხვადასხვა დანაშაულისთვისაა ნასამართლები ვასილ ნინიაშვილი და იმედა წიკლაური ვარკეთილის დასახლებაში ერთად ცხოვრობდნენ. მეზობლები ყვებიან, რომ დაკავებულებს იცნობენ, თუმცა რა საქმიანობას ეწეოდნენ ან რა შეიძლება გამხდარიყო ძარცვის მოტივაცია, ამაზე ინფორმაცია არ აქვთ. კარგი მეზობელია და მეტი არაფერი ვიცი. ან სად მუშაობს ან რა საკეთებს არიცით? სამართალ დამცველებმა ყაჩაღურ თავდასხმაში მონაწილე პირები მომხდარიდან 2 დღეში დააკავეს გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 179 მუხლით მიმდინარეობს, რაც ჯგუფურად ჩადენილ ყაჩაღობას გულისხმობს.
საქართველოში რუსეთის მოქალაქე დიდი რაოდენობით ნარკოტიკული საშუალებების შეძენა შენახვის ბრალდებით დააკავეს. პოლიციამ ბრალდებული ლაგოდეხი ბაკურციხე თბილისის დამაკავშირებელი გზის მონაკვეთზე დააპატიმრა. სამართალ დამცველებმა დაკავებული ჩხრეკისას 7 კილოგრამი ჰეროინი ამოიღეს. ნარკოტიკული საშუალების ღირებულება ეგრეთ წოდებულ შავ ბაზარზე 2 მილიონამდე ლარს შეადგენს. 41 წლის ამინა აგაბალაევა სოფელ წნორთან 7 კილოგრამი ჰეროინით დააკავეს. ნარკოტიკული საშუალება, რომელიც ქალს თან ჰქონდა, ეგრეთ წოდებულ შავ ბაზარზე 2 მილიონი ლარის ღირებულებისა. მეზობლები ყვებიან, რომ ის მოსკოვიდან ქმართან ერთად რამდენიმე თვის წინ სამკურნალოდ ჩამოვიდა. ფონიჭალაში მათ საცხოვრებელ სახლში ქალის დაკავების შემდეგ ოჯახის წევრები არ გამოჩენილან. რუსეთში არის, ხანუსეთში იყო და ან ხაშურში იყო და არ ვიცი. დიდი ხანია, დედა არის მარტო, მოდის, ხამ და ხამ მოდის, მიდის, ხამი არის. არის წერო, დედის მოდის, წეროდის მიდის, არის. უფლებადამცველები ამბობენ, რომ ოჯახის ინფორმაციით ის ფონიჭალიდან ლაგოდეხში ტაქსით პროდუქტების შესაძენად წავიდა. გამოძიება განსაკუთრებით დიდი ოდენობის ნარკოტიკული საშუალების შეძენა შენახვის მუხლით მიმდინარეობს. აგაბალაევამ პირველ ეტაპზე გამოძიებას აღიარებითი ჩვენება მისცა. მას შემდეგ, რაც მისი ინტერესების დამცველი შეიცვალა, ბრალდებული დუმილის უფლებას იყენებს. ბრალდებულს აქვს ღონისძიების სახით გუშინ ღამით შეეფარდა პატიმრობა. ბრალდებული არის 260 მუხლის მეექვსე ნაწილით. მისი პოზიცია ბრალთან მიმართებაში დუმილის უფლებას იყენებს ამ ეტაპზე. საქმის მასალები გადმოგვეცა სახაზინო ადვოკატის მეშვეობით. წავიდა კახეთში პროდუქტის შესაძენად, ოჯახისთვის პროდუქტის შესაძენად. ნარკოტიკული საშუალება ამოღებული იქნა გზაზე მოძრაობისას. ბრუნდებოდა კახეთიდან თბილისში. სამძებრო და საგამოძიებო ღონისძიებებს აწარმოებდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს, ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის, ნარკოტიკების უკანონო ბრუნვის წინააღმდეგ ბრძოლის მთავარი სამმართველოს თანამშრომლები. განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალება ჰეროინის უკანონო შეძენა შენახვის ბრალდებით რუსეთის ფედერაციის მოქალაქე დააკავეს. ამოღებულია 7 კილოგრამი ნარკოტიკული საშუალება ჰეროინი, რომლის ღირებულება ჩავ ბაზარზე 2 მილიონამდე ლარს შეადგენს. მხოლოდ ნოემბრის თვეში ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის მიერ ამოღებულია 15 კილოგრამზე მეტი ნარკოტიკული საშუალება ჰეროინი. დაკავებულს აღკვეთი ღონისძიების სახით წინასწარი პატიმრობა უკვე შეეფარდა. დანაშაული 8-დან 20 წლამდეან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ახლა ნამდვილი რიცხვების შესახებ გავარკვიოთ, რა იქნება თემა, სტუმრები ვინ იქნებიან. ვაკა გორგილაძე გვერდება. საღამომშვიდობისა, მეგობრებო. დღეს ნამდვილ რიცხვებში ჩვენ გავიგებთ, თუ როგორ აფასებენ საქართველოს ეკონომიკის და ზოგადად განვითარების პერსპექტივებს საერთაშორისო ორგანიზაციები და რა ზომებს მიმართავს საქართველოს მთავრობა მოქალაქეების და კერძო სექტორის მხარდასაჭერად. დღეს ამ თემებზე ვისაუბრებთ ფინანსთა მინისტრის მოადგილესთან მიხეილ დონდუასთან, სააგენტო აწარმოის საქართველოს დირექტორთან მიხეილ ხიდურელთან, ჯანდაცვის სამინისტროს სოციალური პოლიტიკის სამმართველოს უფროსთან თეა გვარამაძესთან და ჩვენი გადაცემის ხშირ სტუმართან, ექსპერტთან ნიკა ჩიტაძესთან ვიყურე დღეს. ვიწყებთ ნამდვილ რიცხვებს 23 საათს. წარმატებული ეთერი. წარმატებები ვაკა. შეხვდებით რეკლამის შემდეგ. რეკლამის შემდეგ უყურებთ ქრონიკას 20 საათზე. თბილისისა და ქუთაისის სააპელაციო სასამართლოებმა 7 ყოფილი მსჯავრდებულის მიმართ გამამართლებელი განაჩენები დაადგინეს. პროკურატურის ინფორმაციით საქმეები ხელახლა გამოიძიეს და ობიექტურად სხვა გარემოებები გამოიკვეთა. გამართლებულებს შორის არიან გაერთიანებული ენერგეტიკული სისტემა საქროსენერგოს გენერალური დირექტორი გიორგი შერაძე და მისი მოადგილეები შოთა მაისურაძე და გურამ ჩიჩუა. ისინი პასუხისგებაში 2010 წელს მიეცნენ მათ ელექტროგადამცემი ხაზის მუხრანის სარეაბილიტაციო სამუშაოების დროს ბიუჯეტის თანხის გაფლანგვას ედავებოდნენ, რაც ახალი გამოძიების თანახმად სიმართლეს არ შეესაბამება. დეპარტამენტის მიერ თითოეულ საქმეზე ჩატარდა ხელახალი სრულყოფილი და ობიექტური გამოძიება. დაკითხული იქნენ ახალი მოწმეები. ჩატარებული იქნა ათობით საპროცესო და საგამოძიებო მოქმედება. მოპოვებული იქნა ახალი მტკიცებულებები და მათ შორის ექსპერტიზის დასკვნებით. მოპოვებული მტკიცებულების საფუძველზე დადგენილი იქნა, რომ ადგილი ჰქონდა ყოფილი მსჯავრდებულების მიმართ უფლებების არსებითი დარღვევის ფაქტებს, რაც შემდგომში გახდა საფუძველი, რათა მიგვემართა სასამართლოებისათვის ახლად გამოვლენილი გარემოების გამო განაჩენების გადახედვის შუამდგომლობით, რაც ასევე დაკმაყოფილებული იქნა. უნდა აღინიშნოს, რომ დეპარტამენტის შექმნის დღიდან დღემდე ცნობილია დაზარალებულად 380 პირი,
მათ შორის 293 პირი ცნობილი იქნა ქონებრივი ნაწილში და მათ დაუბრუნდათ ან დაბრუნების ნაწილშია მათი კუთვნილი უძრავ-მოძრავი ქონება. ხოლო 87 ყოფილი მჟავრდებულის მიმართ მიემართა სასამართლოებს განაჩენის გადასინჯვის შუამდგომლობით და დღევანდელი მოცემულობით 77 პირის მიმართ უკვე დამდგარია გამამართლებელი განაჩენი. Დღეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საერთაშორისო დღეა. შეერთებული შტატების დახმარებით საქართველოში თითქმის ერთი წელია სპეციალური ცენტრი ფუნქციონირებს, სადაც რეაბილიტაციას საომარ მოქმედებებში დაჭრილი სამხედროები გადიან. ულტრათანამედროვე სამედიცინო დაწესებულება ქართულ-ამერიკული ერთობლივი პროექტია. ამის მშენებლობაზე 5 მილიონზე მეტი დოლარი დაიხარჯა. საქართველოს შეიარაღებული ძალების დაჭრილ სამხედრო მოსამსახურეებს უკვე თითქმის ერთი წელია ულტრათანამედროვე სარეაბილიტაციო და სამედიცინო ტექნიკით აღჭურვილი მარო მაყაშვილის სახელობის ცენტრი ემსახურებათ. წეროვანში მდებარე სივრცეში ტრავმის შემდეგ აღსადგენად და სარეაბილიტაციოდ ყველა პირობაა შექმნილი. ეს არის ფიზიკური რეაბილიტაციის დარბაზი, რომელიც სხვადასხვა სივრცეებად იყოფა. აქეთ კენარი ოკუპაციური თერაპიის სივრცე, გვერდზე ყავს ფიზიკური თერაპიის სივრცე და აქ ასევე ფიზიოაპარატურის სივრცე. მიდგომაც მსგავსი გვაქვს როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებში, ანუ გაყოფილია, იმიტომაც გაყოფილია სერვისი ფიზიკურ და ოკუპაციურ სერვისად, რომ ამ მიდგომები არის ინდივიდუალური. პირველ რიგში, როცა პაციენტი შემოგზანდება ჩვენ ცენტრში, ექიმი, რეაბილიტოლოგი სხვა სპეციალისტებთან ერთად გადის ფიზიკურ და ფუნქციურ შეფასებას პაციენტის და შემდეგ ეტაპზე იგეგმება მათი ინდივიდუალური გეგმა, რეაბილიტაციო გეგმა. საერთაშორისო დონის ცენტრი სრულად ამერიკული სტანდარტებით არის მოწყობილი. ფიზიკურ რეაბილიტაციასთან ერთად პროფესიონალი ფსიქოლოგები დაჭრილ სამხედროებს მენტალური პრობლემების დაძლევაში ეხმარებიან. ორკვირიანი კურსის პერიოდში ჯარისკაცებს ცენტრში ცხოვრება ოჯახთან ერთად შეუძლიათ. ეს არის ჯგუფური თერაპიის ოთახი, სადაც სამხედრო მოსამსახურეები ჯგუფურ თერაპიას ესწრებიან. სხვადასხვა საკითხები გვაქვს ჯგუფური თერაპიის შემთხვევებში, ეგ შეიძლება იყოს ემოციების მართვა, ძილის რეგულირება, ბრაზის მართვა. სამხედრო მოსამსახურეები, რომლებიც ჩართულები არიან სპორტულ ღონისძიებებში, მათთვისაც ტარდება ფსიქოლოგიური მომზადება შეჯიბრებებისთვის, იქნება თუ სპორტულ ღონისძიებებში მონაწილეობის წინ. ფიტნეს დარბასთან და საცურაო აუზთან ერთად მოწყობილია უახლესი თაობის სპორტული მოედანი, რომელიც როგორც ცენტრში არსებული სხვა სივრცეები სრულად არის ადაპტირებული პარასპორტმენ სამხედროებზე. ქართველი ჯარისკაცები საერთაშორისო ტურნირების წინ სამზადის სწორედ აქ გადიან. ეს ცენტრი ემსახურება დაწრილ დაშავებულ სამხედრო მოსამსახურეებს, როგორც საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისათვის, ისე სამშვიდობო მისიაში დაშავებულებს, საქართველოს სამსახურო მოვალეობის შესრულების დროს დაშავებულებს. რაც შეეხება თქვენი ჩერები ხათოთ დღევანდელს ვარდიშობენ დაწრილ სამხედრო მოსამსახურეები, სისტემატურად იღებენ მონაწილეობას როგორც საქართველოს შიგნით სხვადასხვა სპორტულ ღონისძიებებში, ანალოგიურად საზღვარგარეთ. მაგალითად, ძლიერთა თამაშებში არაერთჯერ გვასახელეს, მიიღეს ბრინჯაოს და ორი ოქროს მედალი სხვადასხვა წლებში. აღნიშნულ ცენტრში პერიოდულად მოვდივართ ხოლმე და გავდივართ რეაბილიტაციის კურსებს. არის ყველანაირი პირობა იმისათვის შექმნილი, რომ ვივარჯიშოთ, წინა საშეჯიბრო ის ჩავატაროთ, ვარჯიშები ჩავატაროთ და ვფიქრობ, რომ აღნიშნული ცენტრი არის აი უმაღლესი სტანდარტის. ასე დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩვენ ხელმძღვანელობას, რომ ეს გვაქვს. თანამედროვე სტანდარტების სარეაბილიტაციო ცენტრის მშენებლობა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა 4 მილიონ 200 000 დოლარის ოდენობის გრანტით დააფინანსა. პროექტი კი ამერიკული არმიის ინჟინრების მიერ აშენდა. ამერიკა ამაყობს იმით, რომ ეხმარება საქართველოს, იზრუნოს დაშავებულ სამხედროებზე, რომლებიც აუმჯობესებენ უსაფრთხოებას და მშვიდობას როგორც საკუთარ ქვეყანაში, ისე საზღვარგარეთ. იცით, რომ საქართველო ნომერ პირველი კონტრიბუტორი ქვეყანა ერთსულ მოსახლეზე ავღანეთის მისიაში გაგზავნილი სამხედრო მოსამსახურეების რაოდენობით. ამ ცენტრის მშენებლობა ჩატარდა თავდაცვის თანამშრომლობის ოფისის ქვეშ, არსებული ორმხრივი საკითხების სამსახურის მიერ. დიდი პატივი იყო ამ პროცესის მართვა. ჩვენ საქართველოსთან როგორც სტრატეგიულ პარტნიორთან 26 წლიანი თანამშრომლობის ისტორია გვაქვს. ჩვენ ერთობლივად მხარდამხარ ვიბრძვით ავღანეთსა და ერაყში. 2021 წელს ცენტრის გაფართოება იგეგმება, რათა სრულყოფილი სარეაბილიტაციო კურსის გავლა ერთდროულად უფრო მეტმა სამხედრო მოსამსახურემ შეძლოს. კორუფციის რისკის ან თავისუფლების ინდექსის მიხედვით საქართველო ევროკავშირის 14 სახელმწიფოს უსწრებს მსოფლიოში აღიარებული ბიზნეს ასოციაციის რეიტინგში. ჩვენი ქვეყანა ევროპაში კვლავ საუკეთესო ოცეულშია. Trace International-ის საუკეთესო შეფასებას აძლევს იმ გარემოებას, რომ საქართველოში ბიზნესი მთავრობასთან ურთიერთობისაგან კორუფციისაგან თავისუფალია.
საქართველო გავლენიანი საერთაშორისო ორგანიზაციების ხურადღების ცენტრში კიდევ ერთხელ მოექცა ამჯერად Trace International-ის მიერ წარმოებული კორუფციის რისკისგან თავისუფლების ინდექსის მიხედვით საქართველო კვლავ დაწინაურდა და მსოფლიოს მასშტაბით ჩვენი ქვეყანა 28 ევროპაში კი 19 ადგილზეა. ამავე ორგანიზაციის რეიტინგებში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ქვეპუნქტი, სადაც საქართველო ბიზნესთან ურთიერთობაში კორუფციისგან თავისუფლებით მსოფლიოში პირველ ადგილს იკავებს. ბიზნეს იმისთვის, რომ ისარგებლოს ჩვენი პროგრამებით, ჩვენი დახმარებით, მიიღოს ნებართვა, ან გარკვეული, ასე ვთქვათ, სახელმწიფო სერვისი ისარგებლოს, არ სჭირდება ფიზიკურად შეხება მთავრობასთან, ხელისუფლებასთან, საჯარო მოხელეებთან. ეს ერთი სკრი მიიქცევა იმითი, რომ მართლაც ჩვენ გვაქვს ერთიანი ფრანტ ოფისები, ვართ მაქსიმალურად დიჯიტალიზებული ელექტრონულები. მეორე, ეს არის შედეგი ჩვენი მიზანმიმართული რეფორმების, რომლის მიხედვითაც მაქსიმალურად უზრუნველყოფთ ჩვენ სამთავრობო სერვისების გამჭვირვალობას. საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ გამოქვეყნებულ რეიტინგში საქართველოს მსგავსი პოზიციონირება მთავრობის ეკონომიკური გუნდისთვის იმის მანიშნებელია, რომ ეფექტიანმა და სწორმა რეფორმებმა შედეგი გამოიღო. მართო გუნდში ამბობენ, რომ ეს რეიტინგები კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ საქართველოში ბიზნესი დაცულია, სანდოა და საინტერესოა პოტენციური ინვესტორებისთვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი წარმატება, მიუთითებს საქართველოს მაღალ რეპუტაციას კორუფციული რისკისგან თავისუფლების თვალსაზრისით, რაც ბუნებრივია საბოლოო ჯამში აისახება იმ მიმართულებით, რომ საქართველოს შემოუფრო მეტი ინვესტიცია. მნიშვნელოვანია იმედით ვისაუბროთ, რომ სხვა კრიტერიუმებთან ერთად ინვესტორები ყოველთვის ყურადღებას აქცევენ მნიშვნელოვნად თავრობის გამჭვირვალე საქმიანობას. ამიტომ განსაკუთრებით მოხარულები ვართ, რომ საქართველო კვლევის შედეგად მსოფლიოში ნომერ პირველ ქვეყანად შეფასდა, როგორც ბიზნესსა და მთავრობას შორის ურთიერთობის და კომუნიკაციის კუთხით. ეს მნიშვნელოვანია, რადგან კარგად წარმოაჩენს იმ გამჭვირვალე პროცედურებს, რომელიც ჩვენ ქვეყანაში მიმდინარეობს. თავად ბიზნეს სექტორის წარმომადგენლების თქმით კი მსგავსი რეიტინგები მნიშვნელოვანია ერთი მხრივ ადგილობრივი ბიზნესისთვის, რომ მას მიეცეს თავისუფლად ბიზნესის კეთების საშუალება და მეორე მხრივ ეს რეიტინგები არის ერთ-ერთი გარანტია იმისა, რომ პოტენციური ინვესტორი სწორედ საქართველოთი დაინტერესდეს. რეიტინგები წარმოშობს გარკვეულ ინტერესს. ეს არის ზუსტად ის ინტერესი, რაც გვინდა ჩვენ პატარა ქვეყანა ვარ და შესაბამისად ასეთი ტიპის ინტერესი ძალიან გვჭირდება იმისათვის, რომ მოვიზიდოთ ინვესტორები. ჩემი აზრით ძალიან კარგი გზავნილი არის, ძალიან კარგი პროდუქტია გასაყიდად. სფეროს ექსპერტების თქმით კი ქვეყანაში სამთავრობო კორუფციის არარსებობა არის სწორედ ის მთავარი ინდიკატორი, რომლითაც ქვეყნის წარმატება ფასდება საერთაშორისო ასპარეზზე. სპეციალისტების აზრით მსგავსი რეიტინგები არის გზავნილი ინვესტორებისთვის, რომ ქვეყანაში სტაბილური ბიზნეს გარემოა შექმნილი ინვესტიციების განსახორციელებლად. ეს არის პრაქტიკულად გზავნილი როგორც საერთაშორისო ინვესტორების მიმართ, ასევე თუ საერთაშორისო ორგანიზაციების მიმართ, რომ საქართველოში არის სტაბილური ბიზნეს გარემო და თავრობა და სახელმწიფო ყველაფერს ცდილობს იმისათვის, რომ ქვეყანა შეიქმნას კარგი კლიმატი იმისათვის, რომ მოზიდულ იქნეს უცხოური კაპიტალი საქართველოში. თუ ჩვენ განსაკუთრებით იმას გაუსვამთ ხაზს, რომ სამთავრობო კორუფციის თვალსაზრისით მისი არქონის ჭრილში ვართ პირველები მსოფლიოში, ეს არის მართლაც რომ შეიძლება ითქვას ისტორიული მნიშვნელობის მატარებელი მიღწევა საქართველოსთვის, რომელიც ნებისმიერი ადგილობრივი თუ საერთაშორისო ინვესტორისთვის კიდევ ერთხელ არის დასტური იმისა, რომ ამ ქვეყანაში ღირს ინვესტიციების განხორციელება. Trace International-ი მსოფლიოში აღიარებული ბიზნეს ასოციაცია, რომელიც მსოფლიო მასშტაბით სწავლობს და აფასებს კორუფციის ხარისხს, ზედამხედველობას, კარგ მმართველობას და მესამე მხარის მონაწილეობას რისკის მართვაში. ქართული ღვინის კიდევ ერთი აღიარება პოლონეთში გალიციას ვიტის 2020 წლის საერთაშორისო კონკურსზე 4 ქართულმა ღვინომ გაიმარჯვა. ოქროს მედალი აიღო 2018 წლის მარან გელოვანის კახურმა მწვანემ. ღვინის კონკურსში, რომელიც 2009 წლიდან ტარდება, წელს 12 ქვეყანა მონაწილეობდა. ეს არის ის ღვინო, რომელმაც გელოვანის 2018 წლის კახური მწვანე, რომელმაც პოლონეთში დიდ კონკურსზე გასახელა და ოქროს მედალი მოიპოვა. პროფესიით იურისტი აკაკი გელოვანი 15 წლის წინ დაწყებულ საოჯახო მეღვინეობის საქმეში ასეთ საერთაშორისო აღიარებას არ ელოდა. გელოვანის მარნის კახურ მწვანეს, რომელიც თავისი გამორჩეული ბუნებრიობის გამო ოქროს მედლით დაჯილდოვდა, წარმატების თავისი საიდუმლო და ფილოსოფია აქვს. ზედმეტი ჩარევებით არ ვაწუხებთ ღვინოს. აი
საიდუმლოც და ფილოსოფიაც ეს არის. ქვევრში ვენახიდან მოდის, ბუნებრივია, ორგანული ვენახიდან მოდის ყურძენი, მერე ქვევრში დაიწყებს ცხოვრებას, იბადება, იზრდება და მერე ყოველგვარი ფილტრაციების გარეშე და ყოველგვარი ჩარევების გარეშე თავსდება ამ ჭურჭელში, ბოთლში. მერე მიდის დაძველება და მერე მიდის გასინჯვა. ეს არის მთელი ფილოსოფია და მთელი საიდუმლოება. 2017 წელს ჩამოსხმული რქაწითელი პირველი ღვინო იყო, რომელმაც გელოვანის მარნიდან ქვეყნის საზღვრები გადალახა. ვიდრე გელოვანის მარანი 3000 ბოთლამდე ქვევრის ღვინოს აწარმოებდა, მანამდე 2006 წელს ყველაფერი თბილისში ავტომობილის ფარეხიდან დაიწყო. თბილისში სხვაგან არ მქონდა არაფერი, გარაჟში. Garaj swarob specialur tam sitqas, imito ert periodi revolutsia moaxtinas saprangetshi garajis megvinema, ikats teli ambebi konda da mere amats asitqat moatsmindes namusi namdvilats namdvil megvineebs. Da chvens garajshi mamochima gamoiqona makana davitsqit garajshi gvinis daqeneba. Ragas akhlistvis modiv sinjut iknep gamovidet sajerot. Khoda i gamovedit sajerot 2017 tsels da namdvila tamamat chemilia vtkva rom 2017 tsels gvino 2018 tsels uke germaniashi gaiqida. Saprangetshi კეთევანის ქისი, არჩილისა და არტიზანის ღვინოები გელოვანის მარნის კახურმწვანესთან ერთად უმაღლესი ჯილდოების მფლობელი გახდა. პოლონეთში საერთაშორისო მნიშვნელობის ღვინის კონკურსის გალიცია ვიტის ჟიურიში წელს ქართველი წარმომადგენელიც იყო. ქეთი ფრანგულაიშვილი პოლონეთში ღვინის გალერეის დამაარსებელია. ამბობს, რომ ასეთი აღიარებების მქონე საოჯახო მარნებს საერთაშორისო ბაზარზე უფრო დიდი მომავალი აქვს. გელოვანმა მაღალი ოქროს მედალი მიიღო თავისი კახური მწვანესთვის. ძალიან კარგი შეფასება მოიპოვა ღვინოებმა ჟიურის წევრების მხრიდან. ასევე მაღალი ოქრო ავიღეთ არტიზანი ქაცითელი მწვანესთვის და ქეთევანი ქისისთვის. ეს ყველა ღვინო არის აბსოლუტურად ნატურალური პატარა მეღვინეობების შექმნილი ღვინო. ტრადიციების მატარებელი საოჯახო მარნები ღვინის უძველესი ქვეყნის შესახებ მსოფლიოს საკუთარი ღვინოებით მოუყვებიან. პარიზში 2000 ხოდრად ემზადებიან ქალაქში ერთვიანი ჩაკეტვის შემდეგ ზოგიერთი შეზღუდვაც მოიხსნა და მთავარი ნაძვის ხეც აინთო. წინა საახალწლო კონცეფცია წელს პანდემიის გამო აკრძალული მოგზაურობაა. პარიზში 2021 წელთან შესახვედრად შობის სიმბოლოდ მიჩნეული ნაძვისხე უკვე ანთებულია. ლაფაეტის გალერეა ბრწყინვალებითა და ფერადოვნებით ტრადიციულმა საახალწლო ნაძვისხემა ავსო. არტ-ნუვო სტილის მინის გუმბათამდე აწვდილი პარიზული ნაძვისხე სტუმრებს თავისი ექსტრავაგანტულობით წელსაც ნუსხავს. თუმცა წელს ისე როგორც არასდროს პარიზ პანდემიის გამო კარჩაკეტილი მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან ბევრი ტურისტი ვერ ესტუმრება. ნაძვისხე კი, რომელსაც წელს თავისი სული და გზავნილი აქვს, სწორედ მოგზაურებს ეძღვნებათ. პარიზის გამორჩეული ღირსშესანიშნაობა მოგზაურობის თემასთან დაკავშირებული დეკორაციებით არის მორთული. ის, რაც პანდემია მთელს მსოფლიოს წაართვა, ლაფაეტის გალერეაში სიმბოლოდ აქციეს მომავალ წელთან შესახვედრად. ნაძვისხე ყოველ 30 წუთში დამთვალიერებელ სინათლის შოუთი და საახალწლო კომპოზიციებით ჯადოსნურ სამყაროში ამოგზაურებს. 11 წუთში ერთხელ კი ცალკე სანახაობას თავაზობს მნახველს ლაფაეტის სავაჭრო ცენტრის ცნობილი ბრენდების შოუები ვიტრინებიდან. ვირტუალური ვიდეოსა და ზღაპრული გმირების სახით გათამაშებული სცენები აქაც მოგზაურობის თემას ეხება. მოძრავი სათამაშოები სხვადასხვა ქვეყნის კულტურას აცოცხლებს და საჩუქრების შესაძენად იხმობს გამვლელებს. ასე ტაშით შეეგებნენ საფრანგეთის სავაჭრო ცენტრებში მისულ მოქალაქეებს ერთთვიანი სრული შეზღუდვის მოხსნის შემდეგ. უკვე 4 დღეა პარიზსა და მის მიმდებარედ სავაჭრო ცენტრები და სალონები გაიხსნა. თუმცა შეზღუდვები ისევ ვრცელდება ბარებსა და რესტორნებზე, რომლებიც 20 იანვრამდე იქნება დაკეტილი. წესები ჩაკეტვის მოხსნამდე შევიმუშავეთ. გადაწყდა, რომ 8 კვადრატულ მეტრზე მხოლოდ ერთი ადამიანი დაიშვება. რა თქმა უნდა, იქნება რიგები, თუმცა წესები უნდა დავიცვათ. ბავშვებთან ერთად გამოვედი სასეირნოდ. შემოვიარეთ, რომ საშობაო საჩუქარი შევარჩიოთ. მიუხედავად ყველაფრისა, ეს დღეები ჯადოსნური უნდა იყოს ყველასთვის. შობა პარიზში ყოველთვის სხვადასხვანაირია. მიუხედავად პანდემიისა, ღამის პარიზი თავისი ბრწყინვალებით წელსაც ერთ დიდ ნაძვის ხეს გავს. ის იზორჩება ჰემინგუეის დღესასწაულ ქალაქად,
რომელიც სადაც არ უნდა წახვიდეთ, ყოველთვის თქვენთან დარჩება. დღეს ყველა საათზე გაიცნობით ვებ-გვერდზე იმედი ნიუსის ერთ-ერთი. ასევე შეგიძლიათ მოგვისმინოთ რადიო იმედზე 105.9 წელს სპორტის საათზე. ნახვამდის.